მოგწანდით, აი რა ხდება დღეს. განვიხილოთ პატარებიც და დიდებიც საოცრებას პალაციოს. ეს ამ სივრცეში დღეს ჩამოვედით პატარების გამო, თუმცა ყოველ პარასკევობით აქ ამხდებით და ეხა გაჩვენებთ ჩვეულებრივ ჩვენ შეხვედრის ადგილებს. ყოველ პარასკევობით ვიკრიბებით ხოლმე მოთახში, სადაც ახლა შევალ. ანუ სადაც განვიხილავ და ვუყურებ წიგნებს და ფილმებს. კლუბის წევრი ამჟამად არის 25-დან 30-მდე ბავშვი, მაგრამ სამწუხაროდ ყოველ პარასკევს ვერ აწრებს, ვერ ახერხებს ყოველ დასწრებას. ზოგი ჩემნაირად აბიტურიენტია და ბანოკის ბავშვებსაც თუ ჩავთვლით, გაცილებით მეტი გამოვდივართ, მაგრამ ისინი სივრცის გამო ძალიან შორს არ მოგეხსენებათ და ვერ ახერხებენ ისინიც მოსვლას. კარგი იქნებოდა რომ უფრო დიდი სივრცე გქონდეს, შეძლებდით უფრო თავისუფლად ყოფნას. წიგნებს ვყიდულობ ბავშვები ჩვენ თვითონ, ეს ზოგჯერ მაიამასწავლებელს აქვს, შეიძლება ბიბლიოთეკაშიც იყოს, ან საჯარო ბიბლიოთეკითაც სარგებლობთ ხოლმე და ეს ერთმანეთს თხოვლობთ ხოლმე. უმეტესად მოდის ბავშვებისთვის, აი რაღაცა წიგნს რო წაიკითხავენ და მე ძალიან უნდათ რომ ჩვენც რაღაცა გაუზიაროთ ემოციები, გვეუბნებიან რომელი წიგნი უნდათ და განვიხილოთ იმას. დასწრება თავისუფალია, ნახავენ გვერდზე ინფორმაცია, შეუძლიათ მოვიდნენ. ახალი ბავშვები თითქოს არ არიან აქ. თითქოს ყოველს ვიცნობ. ბევრ რამეს ვიგებ წიგნის შესახებ და შემდეგ ვაკეთებთ პროექტს, რომ ვაჩვენოთ მასწავლებელს რა გავიგეთ, რა არ გავიგეთ. უნდა იარო, იმიტომ ბევრ რაღაცას გაიცნობიან.